კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი პანკისის ხეობაში გურამ ოდიშარიამ მოადგილეებთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ეთნოგრაფიული მუზეუმი და კულტურის სახლი მოინახულა. მოგვიანებით სტუმრების სოფელ, დუისის, საჯარო, სკოლაში პედაგოგებს, მოსწავლეებსა და უხუცესებს შეხვდნენ. შეხვდერაზე ადგილობრივებმა მინისტრთან ხეობის პრობლემებზე ისაუბრეს. დღესვე კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები ბაწარის დაცულ ტერიტორიასა და რეგიონის კულტურის ძეგლებს დაათვალიერებენ. ადამიანის გზა გადის კულტურაზე, განათლებაზე და ამდენად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ ვიზიტს მინისტრის აპარატის ხეობაში. პრინციპში ეს გახლავთ გაცნობითი ხასიათის ვიზიტი. ბატონ მინისტრს აინტერესებს, რა პრობლემებია პანკის ხეობაში, არის თუ არა აქ კულტურული ძეგლები, რომლებთაც სტატუსი არა აქვთ შეჯერობით. მისი დიდი სურვილი იყო პანკისის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის ნახვა, გაცნობა, თვითონ მოსახლეობასთან შეხვდა. რა იყო ჩამოსული ჩვენ და სპორტის მინისტრი, უნდა განსაკუთრებულ ადგილას აქცევენ ამ ეროვნულ ინტერესობებს. Ну, ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლების და თავრობის ხედავთ მიზანს და საქმეს აკეთებენ პირდაპირ ხალხთან აქვს უშუალო კონტაქტი. კულტურა ეს არის როგორც შიდა დიალოგის ერთ-ერთი წარმმართველი ძალა, ასევე არის ნებისმიერი დიალოგის. Да, მე პირველად ვიმყოფები პანკისის ხეობაში და მართლაც ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანები გავიცანი, ნახე, ბევრი მეგობრად დარჩება ჩემს ხოვრებაში ალბათ. ვიყავით კულტურის სახლში, ვიყავით მუზეუმში, რომ მე თავიანთი ძალებით ფაქტიურად, ნუ მუნიციპალიტეტის დახმარებით შეძლეს რომ მოეგვარებინათ ყველაფერი ამ მუზეუმში.